უნდა გქონდეს თუ არა სავალდებულო სამხედრო სამსახური. ფიქრობთ, რომ სავალდებულო სამხედრო სამსახურის არსებობა საქართველოში აუცილებელია, რადგან ტერიტორიის დიდი ნაწილი ოკუპირებული გვაქვს და პრაქტიკულად ომის მდგომარეობაში ვართ. მიუყვეთ ნაბიჯ-ნაბიჯ, რას წარმოადგენს ეს სამსახური საქართველოში. მთავრობის დადგენილებების მიხედვით, ბოლო ორ წელიწადში ჯარში გაიწვიეს 13,248 ადამიანი. საიდანაც თავდაცვის სამინისტროში განაწილდა 3,900 ადამიანი, სულ დაწყვეულების 30%-ზე ნაკლები, დანარჩენი 70% კი გაანაწილეს შინაგან საქმეთა სამინისტროს და სარჯელახსულობის სამინისტროებში. დარაჯებად. სავალდებულო სამხედრო სამსახურის სახელით გვაქვს სისტემა, სადაც წვეომდელების 70% შეხება რა აქვს თავდაცვასთან, ჯართან, წვრთნასთან. სამაგიეროდ, მათზე დაზოგილი ხელფასებით ჩინოვნიკები იღებენ შეუსაბამოდ მაღალ ანაზღაურებას. მაგრამ მხოლოდ ეს არის არსებული სისტემის პრობლემა? გარდა იმისა, რომ არაეფექტური, არსებული სისტემა ასევე დისკრიმინაციული და უსამართლოა. ყოველ წელს გაწვება უწევს 17-დან 27 წლამდე დაახლოებით 200,000 ადამიანს. აქედან რეალურად გაწვეული აღმოჩნდება ხოლმე 6-7,000 ადამიანი, ანუ მხოლოდ 3%. და რა კატეგორიის ადამიანები ხვდებიან ამ 3%-ში? ისინი, ვინც ვერ შეძლო 2,000 ლარის გადახდა გადავადებაში, ვერ შეძლო უნივერსიტეტში ჩაბარება, ვერ შეძლო სწავლის საფასურის გადახდა, ვერ შეძლო ქვეყნიდან გაქცევა, ვერ შეძლო საკუთარი სხეულისა და ჯანმრთელობისთვის ისეთი ზიანის მიყენება, რომელიც მას დაიცავდა გაწვევისაგან, ან ვერ შეძლო საქმის ჩაწყობა კომისართან. მაგრამ მოდით ამასაც თავი დავანებოთ. დავუშვათ, არსებული სავალდებულო სამსახური არ არის დისკრიმინაციული. ჯარში მხოლოდ ღარიბებს არ იწვევენ და ყველა გაწვეული მიჰყავთ მხოლოდ თავდაცვის სისტემაში. თავდაცვის სისტემასაც კი საკმარისი ფული აქვს, რომ ისინი გაწვრთნას, აღჭურვოს და შეიარაღოს. დავუსვათ მთავარი კითხვა. რამდენად გამართლებულია მორალურად, რომ სახელმწიფომ რაღაც დიადი მიზნისთვის, იქნება ეს ქვეყნის უსაფრთხოება თუ რაიმე სხვა, ჩაავლოს მოქალაქეების ერთ ნაწილს ხელი, მოსწყვიტოს ისინი ოჯახებს და ახლობლებს და ერთი წლის განმავლობაში აკეთებინოს ის, ვისი გაკეთებაც მათ არ სურთ. რა ჰქვია ადამიანის გადაადგილების შეზღუდვას და იძულებას აკეთოს ის საქმე, რაც მას არ სურს, იმდენ ხანს, რამდენ ხანსაც ეტყვიან. მონობა. სხვა სიტყვა, რომელიც უფრო ზუსტად შეესაბამება ადამიანის ასეთ მდგომარეობას, არ არსებობს. შეიძლება მონობას ჰქონდეს მორალური გამართლება? თუ ამ კითხვაზე სცემთ დადებით პასუხს და თვლით, რომ მონობა შეიძლება იყოს გამართლებული რაღაც დიადი მიზნისკენ სულით, ამ შემთხვევაში ქვეყნის უსაფრთხოების უზრუნველყოფით, მაშინ სად გადის ზღვარი, რისი კეთება შეიძლება აიძულოს სახელმწიფო მოქალაქეს და რისი არა? მაგალითად, ქვეყანას ძალიან სჭირდება ჰიდროელექტროსადგურები. მათი მშენებლობა და ექსპლუატაციაში სწრაფი შესვლა პრინციპულად მნიშვნელოვანია ქვეყნის ენერგო უსაფრთხოებისთვის და ეკონომიკური განვითარებისთვის. იქნებ სავალდებულო გაწვევის წესით შევკრიბოთ ყოველ წელს რამდენიმე ათეული ათასი საქართველოს მოქალაქე და უხელფასოდ ვაშენებინოთ ჰიდროელექტროსადგურები. ან საგზაო მაგისტრალები ვაკეთებინოთ. გზები ხომ ყველაფრისთვის გჭირდება, მათ შორის თავდაცვისთვის. მოგეწონებათ სახელმწიფო, რომ ასე მოგექცეთ? კარგით, შევეშვათ მორალსაც და სხვა არანაკლებ მნიშვნელოვანი კითხვა დავსვათ. სად არის ჩვენი უსაფრთხოების რეალური პრობლემა? ქართველ ახალგაზრდებს ნაკლები პატრიოტული სულისკვეთება აქვთ? რაიმე გენეტიკური ან კულტურული დეფექტი გვაქვს? მე ამის არ მჯერა. საქართველოს არმია ერთ ჯარისკაცზე გათვლით, ერთი წლის მანძილზე ხარჯავს დაახლოებით $8,000. ამ თანხაში შედის ჯარისკაცის ხელფასი, საკვები, წვრთნისა და შეიარაღების ფული. მაშინ, როდესაც იგივე მაჩვენებელი აზერბაიჯანის შემთხვევაში 50,000, რუსეთის შემთხვევაში 60,000, ხოლო ისრაელის შემთხვევაში $100,000. ჩვენი თავდაცვის ბიუჯეტი $300 მილიონი ფარგლებშია და 150-ჯერ ჩამოვარდება რუსეთის თავდაცვის ბიუჯეტს. ჩვენ უსაფრთხოების პრობლემა მატერიალური რესურსების სიმცირეში და არა ცოცხალი ძალის სიმცირეშია. და მივიდეთ ბოლო, ყველაზე მნიშვნელოვან კითხვამდე. სწორედ იმიტომ ხომ გვჭირდება სავალდებულო გაწვევის სისტემა, რომ ფული არ გვაქვს და სამხედრო სამსახურის ეს ფორმა ეკონომიკურად უფრო მომგებიანია. ეს ალბათ ადამიანთა ტვინებში გამჯდარი ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი მითია, თუმცა ის მაინც მითია. სინამდვილეში ხარჯი, რომელიც დაკავშირებულია ცალკეული ადამიანის იძულებით გაწვევასთან, არის არამისთვის გადახდილი ხელფასი, არამედ საქონელი და მომსახურება, რომელიც მას შეეძლო შეექმნა კერძო სექტორში, იგივე opportunity cost, როგორც მას ეკონომისტები ეძახიან. და თუ ასე შევხედავთ საკითხს, მარტივად დავინახავთ, რომ სავალდებულო სამხედრო სამსახური ჯამში უფრო ძვირი გვიჯდება საზოგადოებას, ვიდრე ეს სამსახური, რომ ნებაყოფლობითი ყოფილიყო. ნებაყოფლობითი სამსახურის შემთხვევაში ჯარში წავლენ ის ადამიანები, რომლებიც ჩათვლიან, რომ მათ არ გააჩნიათ უკეთესი ალტერნატივა. შესაბამისად, ქვეყანა მიიღებს შეერაღებულ ძალებს ყველაზე შესაძლო იაფ ფასად. როდესაც ხდება ადამიანების იძულებით გაწვევა, გაწვეულებში ხვდებიან ადამიანები, რომლებსაც გააჩნიათ უკეთესი ალტერნატივები. შესაბამისად, მათი გაწვევით ჯამში საზოგადოება ზარალდება. მეტიც,
სავალდებულო გაწევა იწვევს თავდაცვის სისტემის შიგნით რესურსების არასწორ გადანაწილება მოხმარებას. რადგან ოფიცრები ჩათვლიან, რომ ადამიანური რესურსი შედარებით იაფია, ეს გავლენას მოხდენს მათ გადაწყვეტილებებზე, როგორც რესურსის განაწილების, ისე საომარი მოქმედებების დაგეგმის პროცესში. სინამდვილეში კი ეს კიდევ უფრო გაზრდის ხარჯს ჯამში საზოგადოებისთვის. რომ შევაჯამოთ, ის რომ სავალდებულო სამხედრო სამსახური უფრო იაფი გვიჯდება, არის მითი. და მითის ჯერათ მხოლოდ მათ, ვისაც წარმოდგენა არ აქვს ეკონომიკაზე. დასკვნა არის ის, რომ სავალდებულო გაწევა არის მონობა. მონობა არის ამორალური და ისაც ამორალურია, როგორც წესი, გაუმართლებელია ეკონომიკურადაც. სავალდებულო სამხედრო სამსახური უნდა გაუქმდეს, რადგან ის ამორალურია და ხელყოფს უამრავი ადამიანის ცხოვრებას. და ჯამში საზოგადოებისთვის უფრო მეტი ზიანი მოაქვს, ვიდრე სიკეთე. მე ვარ ნიკა ობოლაძე, სპეციალურად გირჩისთვის. თუ ეს ვიდეო მოგეწონათ, დალაიქეთ ჩვენი Facebook გვერდი და გამოიწერეთ YouTube-ის არხი. მადლობთ.